Mă gândesc cu te, Mogmartot, Trevandel, sa Parlamento, Kenchis Hastan, dacă au șirevit, Romelic, medalțumul lui Bulivar, Samarțhuino, Pulsla, Ceai Cereba, Cartuli, parlamentarismis istoriaș. S-a cartulos Parlamentma, Kadala Hadres, prezidentis veto, Tadzala și Șeihuana, Suli Maștavit, Amnistis Canoni, me Tawa de veto, am Canos Gushin, Imitoro, Mintota, Coacanii sunt stavi de la Mecilebi, am canonis, oelazi uarcopiti aspectebi. Oelazi uarcopiti aspectebi, romelice heboda, kada oelazi tanaceni categorie bisecalebisa, pedopilebis, mozarta mier, zaladobis, carculilebis, ciamdenebis, da, usetici ceașușebis, da, sahanci pogadatrielebis și monatile, samhedro elementebis, miambohebis, caret cașebis. Sakartvelos parlamentma, moahtina, am vetos Kadalahua, am gărat sruli pasuhis geblob aigo, fundamentulat, antisahemtsipoebriv, sashis akce, romelic khortsildeba, chveni sahemtsipo institutebis da chveni sazogadoebis mimart. Me namdvilat ar minda tkveni sheshineba. Magram ar shemili ar gitkhrat, rom is rom dghevandeli gadaqvetilebit, narkorealizatorebi didi raodenobit gadian karet. Nishnavs imas, rom rats mravali tslis ganmalobash chven Şevam cerit narcomania, cam de noi cei niezoi biden, cada varcine teli tauba, cei nia halgaz dobis, escuela peri, cada guhreba tgalşi. Mi ar mîndat cu niște şineba, magram împiro bepşrota, am deni acare, am deni huligani, zox moixna probaționer roba da, uam atasobit, am deni mi atasucu, am deni mi ati atasem atstuart stabida, dar nici cine bega modi engaret, es nici nav simas, rochval da zec, huligani. Zarțuelebi, aciarebi, cibistus cu acurdebi, binis curdebi, beurat pro tamama de esmebian, ce înșuileps, cucepsi, beurat meti, ikneba, culin mai dana șauli, beurat meti, bina gatleba, sakartuloși, oela pe is, razat miuachtie, dar rats ariere buliho, telisar teșorul stana mi gobru smir, sakartulo me, minda șegaxen, oela s ituleba, da oela zusar tocornat Europa și da. Ეს არ არის ჩემი პიარი, ეს იყო რეალობა, იყო მართლა ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა ევროპაში. Ეს ყველაფერი ამ და სხვა გადაწყვეტილებებით დიდი საფრთხის და დარტყმის ქვეშ დგება. Ჩვენ გვაქვს ასთან რაც შეეხება იმას ასევე პოლიტიკურ ასპექტებს ამ ყველაფრის. Პარლამენტმა გაუშვა რუსეთის ყველა ჯაშუში გარეთ. Რუსეთი არის ქვეყანა, რომელიც სამკვდრო სასიცოცხლო საფრთხეს უქმნის საქართველოს ეროვნულ უსაფრთხოებას. Ეს ყველა საქმე იყო კარგად გამოძიებული. Რა თქმა უნდა, ჩვენ ალბათ ყველა რუსეთის ჯაშუში არ აღმოგვიჩენია, მაგრამ ბევრი ქსელი რუსეთის განეიტრალებული იყო და ამ მხრივ საქართველოს ფუნდამენტურად უსაფრთხოების უფრო მაღალი დაცვა ჰქონდა წინა წლებში შექმნილი. Რუსების ჯაშუშების, რუსეთის ჯაშუშების, საქართველოს ოკუპანტის ჯაშუშების გარეთ გაშვება არამხოლოდ წარმოუდგენელი უკანონობა და უქმნის საფრთხეს ეროვნულ უსაფრთხოებას, არამედ წახალისებს ნებისმიერ სხვას, ვინც მომავალში მზად არის იგივე ქმედება განახორციელოს საკუთარი ქვეყნის მიმართ, ჩაიდინოს პირდაპირ ვთქვა საკუთარი ქვეყნის ღალატი. Არც ერთი თავის პატივიცემელი ქვეყანა, მით უმეტესობ ნაწილობრივ ოკუპირებული, ასეთ ნაბიჯებს ასე ხელაღებით არასდროს არ დგავს. Მე მინდა შეგახსენოთ ყველას, მაგალითად პრეზიდენტ შევარნაძეს თავდასხმელები ტერორისტები მთელი ამ წლების განმავლობაში მე არ შევიწყალე. Და არ შევიწყალე იმიტომ, რომ რამნიშვნელობა აქვს, რომელ პრეზიდენტს დაესხნ თავს. Ადამიანი როცა დგება ტერორიზმის გზაზე, ჯაშუშობის გზაზე, თავის ქვეყნის წინააღმდეგობის გზაზე, სამხედრო ამბოხის გზაზე, ის არის არაზოგადად რომელიმე მთავრობის მტერი. Ის არის თავის ქვეყნის უსაფრთხოების, თავის ქვეყნის მომავლის, ჩვენი შვილების და ჩვენი შვილთაშვილების მომავლის მტერი, ჩვენი სახელმწიფოებრიობის მტერი და ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის დიდი პრობლემა. Დღეს საქართველოს პარლამენტმა შექმნა პრეცედენტი, რომ შეგიძლია შენ ქვეყანას უღალატო, შეგიძლია ღიად იმუშაოს ქვეყანაზე, შეგიძლია ამბოხი მოაწყო შენი ქვეყნის ინსტიტუტების წინააღმდეგ, მათ შორის სამხედრო ამბოხი და შენ ეს ყველაფერი შეიძლება გეპატიოს მხოლოდ იმის გამო, რომ საქართველოში მთავრობა შეიცვალა. Ეს არის ძალიან საშიში რამ. ჯერჯერობით დიდი მწუხარებით მითხდება იმის კონსტატირება, რომ ამ პარლამენტმა თავი დაამხსოვრა ხალხს მხოლოდ ორი რამით. Პრეზერვატივებზე
ბუსუსების აკრძალვით და პედოფილების და ჯაშუშების გარეთ გაშვებით. Და ეს კიდევ ერთხელ მეორებ არის სამარცხვინო და მე ვერ ვიხსენებ ასეთ პრეცედენტებს დამოუკიდებლობის შემდეგ ვერც ერთი პარლამენტის ისტორიაში. Მე ამას ვამბობ დიდი გულისტკივილით, დიდი დანანებით, არა როგორც ქვეყნის პრეზიდენტი, არამედ როგორც ჩვენი ქვეყნის მოქალაქე. ამის პარალელურად, რომ ათა ამდენი დამნაშავე გამოდის გარეთ, ყველაფერი თითქოს უკუღმა დადგა.